Oh, pardon me. მოგაწოდეთ რა, დაგვეხმარეთ რა. No, I'll speak in English. Sorry. Okay. Let us start then. So I greeted all of you from my heart. Uh, I hope you enjoy the city. Those who I hope you enjoy the city. Those who visited Tbilisi first time, or the second time, or the third time, it's always beautiful and nice for visiting. Today, our first panel will discuss and focus on gender mainstreaming, on good governance reforms. It's a new field for us, but not new for the panelists. And we extend our gratitude to the UN Women in Georgia, which organized this panel and supported our good governance forums. UN Women in Georgia is one of the co-sponsors of Good Governance Forum 2024, and we are very grateful to you for this support, and we hope that this panel, this conference will be interesting for the audience, first of all, and will contribute to the topic of the main topic of the forum, which is EU integration and reforms in the area of this direction. And I want to welcome Tamar Sabedashvili, who is the Deputy Country Representative of UN Women in Georgia, and she will be moderating the panel. It's really important to discuss what is the main directions in the reforms and what is the gender mainstreaming in this regards. And I hope the panelists who Tamar will introduce to us, and I'm happy that we have such a women panel. By the way, the whole conference is dominated by women, and as we try to do that, actually, we always try to do that, and I'm happy that this time it is the most gender balanced in favorite women. So, thank you, and floor is yours. მადლობა გიორგი, მოგესალმებით კოლეგებო. ქართულად ვისაუბრებთ, პანელი ქართულ ენაზე წარიმართება. როგორც გიორგი აღნიშნა, ჩვენ უნდა დღეს ვისაუბროთ გენდერულ მეინსტრიმინგზე და მის მნიშვნელობაზე კარგი მმართველობის რეფორმის კონტექსტში. გენდერული მეინსტრიმინგი არის საკმაოდ ტექნიკური მიდგომა, ტექნიკური სამუშაო, ამიტომ შევეცდებით დღეს რომ ავხსნათ გასაგები გავხადოთ თუ რა დადებითი როლი აქვს ამ მუშაობას, ამ შრომას ქალების, კაცების, გოგოების და ბიჭებისთვის, როგორც საზოგადოებისთვის, როგორც მატერიალური დოვლათის შექმნის თვალსაზრისით, ისე გენდერული როლების ტრანსფორმაციისთვის მეტი თანასწორობისკენ. რატო არის გენდერული მეინსტრიმინგი, ესე ვთქვათ, ხერხემალი ყველა რეფორმის? ჩვენი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ქალები და გოგოები წარმოადგენენ მოსახლეობის უმრავლესობას, გენდერული თანასწორობა არის სოციალური უსამართლობის ყველაზე გავრცელებული ფორმა და ჩვენ ვერ გვექნება კარგი რეფორმა, კარგი მმართველობა, ეფექტიანი პოლიტიკა, თუ ეს საკითხები, რაც შეეხებათ ქალებს და გოგოებს და უთანასწორობის ტრანსფორმაციას მეტი თანასწორობისკენ, არ იქნება ფუნდამენტშივე გათვალისწინებული ხელშესახებად, არა ფორმალურად რაღაცების მონიშნის ან უბრალოდ დათვლის, თავების დათვლის მიდგომით, არამედ გააზრებულად ისე, რომ შედეგზე გავიდეთ. ამიტომ ჩემთვის დიდი პატივია დღევანდელი პანელის ფასილიტაცია, იმიტომ რომ ის გამოცდილება და ექსპერტიზა, რაც ჩვენ გვაქვს დღეს, თქვენც დარწმუნდებით ამაში, ძალიან ბევრ საკითხს უფრო ნათელს გახდის. თავი რომ არ შეგაწყინოთ, მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი პანელის წევრები. ჩვენი ძირითადი გამოსვლელი დღეს გახლავთ გაეროს ქალთა ორგანიზაციის საერთაშორისო ექსპერტი ევროინტეგრაციის პროცესში გენდერის მეინსტრიმინგის საკითხებზე, ან უშუალოდ ევროპასთან დაახლოების პროცესში გენდერის მეინსტრიმინგი რა არის და როგორ უნდა მოხდეს ამ თემაზე. ქალბატონი დოლი ვიტბერგერი, რომელიც 15 წელზე მეტია არის
ჩვენთან ერთად და მუშაობს უშუალოდ გენდერის მეინსტრიმინგზე, განსაკუთრებით ბალკანეთის ქვეყნებში, ევროინტეგრაციის პროცესში და ასევე არის თანაავტორი გაეროს ქალთა ორგანიზაციის ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამის Gender Equality Facility, რაც ემსახურება ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესში გენდერის მეინსტრიმინგის ტექნიკურ მხარდაჭერის პროგრამაა, ესე ვთქვათ. ასევე ჩვენი პანელის წევრია ქალბატონი ელის შონია, მთავრობის ადმინისტრაციიდან, ადამიანის უფლებების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. ელისო 10 წელზე მეტია საჯარო სექტორში მუშაობს ადამიანის უფლებებზე და ასევე დაკავშირებულია გენდერული თანასწორობის ინსტიტუციურ მექანიზმთან, მხარდაჭერას უწევს უწყებათა შორის კომისიას გენდერული თანასწორობის და ოჯახის ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე. ეს კომისია არის ასევე საკვანძო, შეიძლება ითქვას, ეროვნულ დონეზე პოლიტიკის კოორდინირების საკითხებში, აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ასევე გენდერული მეინსტრიმინგის კოორდინირების საკითხებში. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პერსპექტივა და სამომავლო ხედვები ცხადია. ასევე ჩვენ პანელზე გვყავს ევროკავშირის დელეგაციიდან ქალბატონი იურატე იოცნუკიტე, რომელიც 7 წელზე მეტია საქართველოში იმყოფება და ძალიან კარგად იცის ჩვენი ქვეყნის კონტექსტი, არის გენდერული თანასწორობის საკითხებზე ევროკავშირის დელეგაციაში საკონტაქტო პირი და ასევე შრომის ბაზრისა და მიგრაციის თემებზე პროგრამის ხელმძღვანელი და უკვე იურატე ევროკავშირის დელეგაციის პერსპექტივიდან გვეტყვის გენდერულ მეინსტრიმინგს, თქვათ რა ყურადღება მიექცევა მოლაპარაკებების პროცესში თუ სხვა. საჯარო სექტორიდან ასევე გვერდება ქალბატონი ირინა აღაპიშვილი, საჯარო სამსახურის ბიუროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი და საჯარო სამსახურის რეფორმირებისა და განვითარების კუთხით არაერთი სტატიის ავტორი. მოგეხსენებათ ბიუროს როლი საჯარო სამსახურის ერთ-ერთი მაგალითის მიმცემი სხვა სექტორებისთვის. და იქ თუ არ არის გენდერული მეინსტრიმინგი მაღალ დონეზე და არ არის კარგი გამოცდილება და კარგი მაგალითები, შესაბამისად ჩვენ ვერ მოვთხოვთ შემდეგ კერძო სექტორს და სხვა, ესე ვთქვათ, პარტნიორებს, რომ კარგი მაგალითი ასევე დაანერგონ და აჩვენონ და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო და გასახარია, რომ საჯარო სამსახურის ბიუროს ძალიან ბევრი პოზიტიური ნაბიჯი მეინსტრიმინგის კუთხით შეუმჩნეველი არ დარჩა არც სიდო კომიტეტს თავის დასკვნაში და არც ევროკომისიას და სამომავლო გეგმები კიდევ უფრო საინტერესოა თქვენი თქვათ როგორ ჯანსაღ კონკურენციას როგორ ნერგავთ სხვა უწყებებთანაც და ჩვენი პანელის ბოლო მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი წევრი სამოქალაქო საზოგადოებიდან ქალბატონი ბაია პატარაია საფარის ხელმძღვანელი და ფემინისტური და ქალთა მოძრაობის ლიდერი. ბაია 10 წელზე მეტია არის უფლებების დამცველი, ქალთა უფლებების დამცველი და არ ჭირდება ჩემი წარდგენა, ძალიან ძლიერი ხმა ამ საკითხებზე და ბაიასთან ალბათ უფრო გვაინტერესებს აი სამოქალაქო სექტორის პერსპექტივიდან ადვოკატირებისა და ვთქვათ ასევე ტექნიკური მხარდაჭერის პერსპექტივიდან როგორ ხედავს, როგორ შეიძლება რომ გაძლიერდეს მეინსტრიმინგის საკითხები ევროინტეგრაციის პროცესში და ზოგადად კარგი მმართველობის რეფორმების პროცესში. გადავალ დოლისთან, რო არ შეგაწყინოთ თავი. დოლი საუბრებს გენდერული თანასწორობის ევროკავშირში არსებულ ნორმატიულ საფუძველზე, ეგრეთ წოდებულ gender acquis, რომელიც არ არის ესე გამოკვეთილი სადღაც, არ გაბნეულია სხვადასხვა სექტორებსა და მიმართულებებში და გაგვიზიარებს ბალკანეთის ქვეყნების გამოცდილებას, როგორ მოხდა მეინსტრიმინგი ევროინტეგრაციის და ევროპასთან დაახლოების პროცესში გენდერის და ამან ადრეულ ეტაპზე რატოა ეს მნიშვნელოვანი. აი როცა სადაც ეხა ჩვენ ვართ, ხო აი კანდიდატის სტატუსი შეიძლება ითქვას, რომ გუშინ მიენიჭა ქვეყანას. რატომ არის ეს თავიდანვე სტრატეგიული და მნიშვნელოვანი და რატო წაწევს წინ ეს როგორც საქართველოს ამ მოლაპარაკებების პროცესში, ისე ზოგადად განვითარების დღის წესრიგს. დოლი, გთხოვთ. Thank you very much for introducing me. Thank you also for joining us today. Can I have my first slide? Yes, okay. So my focus is on gender mainstreaming in the specific context of integrating into the European Union. And the nexus for me is
to look at it from the perspective of good governance, because this is a governance event. And there are a couple of things that are essential to keep in mind when we work on equality of women and men and boys and girls in the context of the significant reforms that are needed as part of integration into the European Union. These challenges are, well, the reforms are necessary for any country. The challenges are country specific. So my point is that I have worked in all Western Balkan countries in the road on becoming members of the European Union. They are not there yet, and now we have new candidate countries. We are very happy that there are new candidates. But the lessons learned from current aspiring members are useful to look at and to learn from for the new candidates, including, of course, Georgia, because there is not the necessity to repeat mistakes that can be easily avoided. And on the other hand, I acknowledge that every country has its own path. Now, when I talk about the EU gender equality acquis, usually people pop up their eyes and they say, what is this? So we know that we have the acquis. This is a set of directives, rules, regulations, treaties that have to be gradually incorporated and reflected in national legislation. This is what usually people understand, simply. Okay? Now, what is this gender equality acquis? Yeah? I'm trying to do my next slide, but I can also do it without the PowerPoint. I think it's not, it will come. Yeah? So the EU gender equality acquis is a body of rules, regulations, treaties, directives, etc., that exist at EU level and that refer to equality of women and men, girls and boys, women's rights, etc., etc. Now, this is primary legislation, but the acquis also consists of secondary legislation and policy documents. So when we want to understand what is required to be done in Georgia as part of the road and the reforms towards EU integration, then it is important to look at primary legislation and secondary legislation, which includes the policies. And so, for example, the EU Gender Equality Strategy. It is also important to understand that there is no dedicated EU chapter for gender equality. And this makes it very difficult, because individuals, government representatives who work on transport, or who work on agriculture, or who work in health, they will receive a set of things that need to be done in a certain policy area or a certain chapter. But what do you do when you are in charge of gender equality? You do not fit into the chapters. So there's two dangers. First of all, we do not find our place, or we might not know what to do. And the third big danger is that equality of women and men, which is a fundamental obligation under EU legislation, evaporates because we cannot pinpoint it in the process. Now, I have been working on this non-evaporation for the last 15 years, and we have come, in collaboration with UN Women, we have come to a point where we understand what should be done. And I would like to share that. And I know that I have to speed up a little bit. So the first stage of adopting the EU gender equality acquis is to work on paper to make sure that the directives are reflected in national legislation. The second, and this is what is relatively well understood, the second stage is to make sure that this primary legislation is translated into action. And this is much more difficult,
because we have an implementation gap as such. When we talk about governance and development outcomes, we see that there's a long way to go to really have substantive equality of women and men and girls and boys in all aspects of life. Then we know that in terms of implementation, so application of rules on gender equality, we have to do a lot of things. Now and there is a very interesting sentence that in the process of acceding to the European Union, candidate countries are expected and required to comply with the acquis, but what is more important, to have the institutional framework. So I cannot have legislation in place without the institutional structures, mechanisms, responsibilities, and processes to monitor progress and to have the structures in place that are responsible for implementation. And again, this is the link to governance. Yeah? So this is all about good governance and governance reform. It is less about women, but it is about citizen-centric, gender-responsive governance reform. We talked about that. Two elements are implied. One is to set up EU standard gender-sensitive indicators. So this is something for Geostat, but all government institutions. So to be able to compare progress. And the second thing is the rigorous application of gender mainstreaming. We have EU standard tools and methods. They exist. They are publicly available. They need to be put in place and applied. And there are many, many actors in the country who support that. It is within government. We have representatives here today. We have outside of government, international actors who promote, who train, who support. And we, of course, have civil society actors who also contribute to the process. In the afternoon, we have a side event where I'm able to go a little bit more deeply into where are the entry points, into what are the obligations and the possibilities. We know that the overarching legal framework for gender equality is in place. However, the bulk of national legislation has not been aligned to EU gender equality norms. So it's not enough to have a law on gender equality. The law on gender equality has to permeate all other legislation. Otherwise, we cannot work in a gender responsive manner across policy areas and levels of government. So harmonization not only with EU legislation, but also harmonization of national legislation with gender equality legislation. And this is one of the challenges, yeah? We know we have gaps in addressing gender equality issues outside of social issues or human rights issues. The tendency is to focus on chapter 19, social issues, and chapter 23, fundamental rights, human rights. But we have more than 30 additional chapters where it's sometimes even surprising to me that there is explicit language at EU level that refers to equality obligations for gender equality. Yeah, there's a lot to be done on applying gender mainstreaming consistently. And we can measure the impact of applying gender equality or gender mainstreaming tools and engaging in gender mainstreaming. We can measure that with EU-aligned indicators on progress in the lives of women and men and girls and boys in the country. And this is the essence why we are doing that. I'm not working to comply with standards. I'm working for the benefit of the individuals who live in this country. So this is the color wheel that has been produced by the European Commission. It's extremely useful because it shows the chapters, the numbering of the chapters, what they address. We also can locate ourselves on which topic we are working. We can pinpoint what kind of a key we have to map as gender experts. Because under each chapter, you have
well, sometimes tens, hundreds of legal acts, and we have to dig into them and see, do they refer to the obligation to address gender equality? And one of the candidate countries did a fantastic exercise. The government, they put the responsible government institution inside of this wheel. Because for each chapter you have a government side that is responsible for adopting the acquis, and it is this government institution that is responsible for adopting the EU gender equality acquis. It's the, for example, if you have the Ministry of Agriculture responsible for Chapter 11, it is the Ministry of Agriculture to adopt the EU gender equality acquis for agriculture. Yeah? So this is another challenge, because we usually think that it's some agency for gender equality, or it is some gender focal point, the poor gender focal point. Yeah? The focal point is supposed to coordinate. But the real adoption of the acquis on gender equality is the obligation of the respective ministry in charge for the chapter. And again, this is a governance issue. Yeah? Understanding who is responsible for doing what exactly. Now, I addressed this already, the responsibility going beyond social and human rights issues, sex disaggregated data, using methods and tools and regulatory frameworks. For example, gender impact assessment is an EU obligation. And I think the definition of gender mainstreaming we will share after the event. And again, we need to work and apply gender mainstreaming across sectors and policy areas and across levels of government. So it goes central level, the EU integration structures, down, well, to the local level, to the municipalities. Thank you very much. Thank you, Dolly. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა გვაქვს შესაძლებლობა ცოტა კითხვები დავსვათ, დასაზუსტებელი 10 წუთი შეგვიძლია დაუთმოთ კითხვებს თუ გვაქვს დოლისთან აი ამ პრეზენტაციის შემდეგ და გადავალთ შემდეგ უკვე პანელის წევრებთან. თვითონ ჩვენი პანელის წევრებსაც შეუძლიათ დასვან კითხვები თუ აქვთ. კარგით, მაშინ კი ბატონო, გის. Good morning. My name is Rusudan Mikhelidze. I represent the Organization for Economic Cooperation and Development. Thank you for this introductory presentation. I have a specific question related to anti-corruption, which is under the rule of law cluster, I think, of EU accession process. As the organization that works on these issues together with the EU, we have been asked to also look into gender mainstreaming and gender and anti-corruption issues, and that has not been explored by our organization yet. So if you have any specific knowledge of how this has been dealt with in the Western Balkans, it would be great to hear about it. I know this is not the focus of the panel, but still, thanks. Hi, I'm Eva from the Swedish Embassy. Thank you so much. My question is just, you had a slide where you said the bulk of the national laws are not just harmonized, and you said that there are gaps in addressing gender equality. I didn't understand if that is your experience from other countries or if that was specifically for Georgia. Can you please clarify? Sorry, excuse me. On anti-corruption, there is gender guidance on anti-corruption, and if you share with me your email address, I would like to send to you or to everybody who is interested. The chapter that addresses corruption, or let's say the EU legislation that addresses corruption,
to my knowledge, has not been gender mapped yet. So I have been involved in a process where I have mapped, for example, all internal market chapters, the yellow ones, but I have not progressed to do it for all 34 chapters. So on anti-corruption, I cannot give you, for example, a complete list, what I would suggest to address or what needs to be addressed. However, there is policy guidance that exists, and we are working actually in the framework of the UN Women Gender Equality Facility to provide this EU-aligned guidance, so to translate this guidance to the accession context, yeah, for approximation, and we can share what we have. Yeah. On the issue of permeation, so in all the countries, and I'm 100% sure it also applies to Georgia, the legislation on gender equality has not been inserted into all other legislation that exists in the country. So the bulk of legislation, a lot of legislation has been produced before, so sometimes it's also a time issue. And the gender relevant elements are not reflected in these laws. So in principle, legislation needs to be always read in conjunction with the intention of gender equality legislation. There's a lot of legislation that is gender blind, first of all. Still, and I'm not accusing now anybody, it's just a matter of fact. Yeah. We have one more question here. I don't know how well aware you are with Georgia's situation, but right now we have this, the negotiations are not open yet by chapters, but we have these 9 steps, and like gender is not one of them as such, because when we had 12 recommendations, there was actually a separate recommendation on gender. And my question is that at this point where we are now, how can we approach also to the government or to EU to ask for certain steps and recommendations and to advocate for gender equality? I'm not sure whether I am the person to respond, but we also have... Yes, so I can say what other countries have done, and then it's up to you how you would like to proceed. One of the most important elements is to lobby the EU delegation. Because DG NEAR, sorry for saying that, yeah? We also have to understand that enlargement is under DG NEAR. And DG NEAR is not one of the most gender sensitive Director General, okay? General Directors. So it has improved, but is constant. And it's constant for the last 15 years. Raising awareness, lobbying. And one of the most important things that is needed from civil society, on one hand, is to use the language that is understood by EU, very precise and bullet point, and you know that, but I just want to share what has worked. To use the language that is understood, and one part of language that is understood is the EU's own documents. So we have usually referred to the obligations, either in gender equality directives themselves, or to the EU Gender Action Plan 3. And we copy-pasted bullet points, and it said that the EU has a target, has an obligation, there's an instrument that regulates how EU funding goes to an accession country. And the funding, the regulations for this funding are so explicit that gender mainstreaming must be done. It's undebatable. It's the DC regulations. I can also send the link and everything I can share all of that. So for lobbying and advocacy,
in favor of obligatory gender mainstreaming, one needs to use the EU's own reference points, which is the regulations how EU funding is supposed to be spent, the EU Gender Action Plan 3 that focuses on EU external action, which includes explicitly candidate countries. And I think that this is very good equipment. And then to repeat. And it's with EU delegation, and in parallel to do the same thing with the international actors, not only with EU, because EU is 27 member states, to communicate, just to communicate, to bring to their attention, and then to do the same thing with government, so that they are all in line with one body of evidence. This is evidence. This is not my opinion. This is part of the obligation, part of the acquis, to be honest. Yeah? And I can share afterwards. დიდი მადლობა დოლი. კიდევ გვექნება დისკუსიისთვის დრო, გადავიდეთ ჩვენი პანელის სხვა წევრებთან. როდესაც გენდერულ მეინსტრიმინგზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით მმართველობის, საჯარო მმართველობის რეფორმირების პროცესში, ხშირად გვხვდება ესეთი ტერმინი, whole of the government approach, ანუ თავრობა როგორც ერთიანი მთლიანი მიდგომა მეინსტრიმინგისადმი, რაც ძალიან კარგია ესე კონცეპტუალურად, მაგრამ რთულია განსახორციელებლად და სწორედ ამიტომ ეს როგორ უნდა მოხდეს მეინსტრიმინგი ყველგან, ყველა სტრუქტურაში და მით უმეტეს, როდესაც ეს არც უნივერსიტეტში ისწავლება, ასე ვთქვათ, და ანუ ამისი კომპეტენცია არ არსებობს, ამიტომ ღიად უნდა ვისაუბროთ ასევე გამოწვევებზეც, რაც გვიშლის ხელს. რომ ტექნიკური, საკმაოდ ტექნიკური ცოდნა ამისთვის საჭირო. ელისოსთან უშუალოდ კითხვა შეეხება აი კომისიის პერსპექტივიდან გენდერული თანასწორობის ინსტიტუციური მექანიზმი აღმასრულებელში არის მხოლოდ უწყებათა შორისი კომისია ამ ეტაპზე ჩვენ რაც გვაქვს. თქვენი აზრით, რამდენად არის გენდერული მეინსტრიმინგი ინტეგრირებული საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების ზოგად, ასე ვთქვათ, სტრატეგიაში, იმ დოზით, რა დოზითაც კომისია, უწყებათა შორისი კომისია ამაში მონაწილეობდა აქამდე? მადლობა თამარ, მადლობა მოწვევისთვის და პანელის ორგანიზატორებს, მადლობა ქალბატონ ვიტბერგერს მისი შეუფასებელი გამოცდილების გაზიარებისთვის. როგორც თამარამ აღნიშნა, მე წარმოვადგენ მთავრობის ადმინისტრაციისა და მეინსუფლებათა დეპარტამენტს, რომელიც მხარდაჭერას უწევს გენდერული თანასწორობის კომისიის საქმიანობას. ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე მაკოორდინირებელი ორგანო, რომელიც განსაზღვრავს გენდერული თანასწორობის და ქალთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით სახელმწიფოს პოლიტიკას, ახდენს მის იმპლემენტაციას, ასევე პასუხისმგებელია გენდერული მეინსტრიმინგის წახალისებისთვის. გარდა ამისა, კომისია უკვე მრავალი წელია შეიმუშავებს ორ ცალკე მდგომ სამოქმედო გეგმას. პირველია გენდერული თანასწორობის, ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის სამოქმედო გეგმა, ხოლო მეორე გახლავთ ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციების განხორციელების სამოქმედო გეგმა. როგორც მოგეხსენებათ, 2022 წლის 17 ივნისს ევროკომისიის მხრიდან საქართველოს განესაზღვრა შესასრულებლად 12 პრიორიტეტი, რომლის შესრულება აუცილებელ წინაპირობას წარმოადგენდა იმისთვის, რომ საქართველოს მიეღო კანდიდატის სტატუსი და ამ მომენტიდან კომისია კიდევ უფრო გააქტიურდა იმისთვის, რომ დასახული ამოცანები შეგვესრულებინა. და ბევრი ნაბიჯი განხორციელდა ამ მიმართულებით. პირველ რიგში დამტკიცდა ჩემი მიერ უკვე ნახსენები ორი სამოქმედო გეგმა, აქედან განსაკუთრებით აქტუალური იყო ამ პროცესში ქალთა მიმართ ძალადობასთან ბრძოლის სამოქმედო გეგმა, რომელიც 4 პრიორიტეტულ მიმართულებას მოიცავდა. ეს არის პრევენციის საკითხები, მსხვერპლის დაცვის ღონისძიებები, აღკვეთის ზომები და მეოთხე სფერო ეხებოდა ინტეგრირებულ პოლიტიკას და სტატისტიკური მონაცემების წარმოებას. გეგმის შემუშავებაში დიდი დახმარება გაგვიწია გაეროს ქალთა ორგანიზაციამ და პროცესი ინკლუზიური იყო, მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ყველა stakeholder-ის აზრი ამ პროცესში გაგვეთვალისწინებინა. განხორციელდა საკანონმდებლო ცვლილებებიც, მაგალითისთვის 2022 წლის ნოემბერში
თავრობამ დაამტკიცა მსხვერპლისთვის გასაცემი მსხვერპლისთვის კომპენსაციის გაცემის წესი, ანუ იგულისხმება, რომ უკვე ამ პერიოდიდან და საკანონმდებლო ცვლილებების ძალაში შესულიდან მსხვერპლს აქვს უფლება, რომ სახელმწიფოსგან მოითხოვოს კომპენსაცია იმ შემთხვევაში, თუ მოძალადისგან განიცადა ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზიანი. აღსანიშნავია, რომ როდესაც 2017 წელს მივუერთდით სტამბოლის კონვენციას, გავაკეთეთ მხოლოდ ერთი დათქმა და ის გულისხმობდა, რომ მთავრობას ცალკე უნდა დაემტკიცებინა კომპენსაციის გაცემის წესი და ეს შესაბამისად განვახორციელეთ. გარდა ამისა, 2023 წლის 1 ივლისიდან ამოქმედდა ცვლილებები ქალთა მიმართ ძალადობის აკვეთის შესახებ კანონში, რომლის თანახმადაც გაუქმდა ეგრეთ წოდებული მსხვერპლის სტატუსი. საქართველოში ამ მსხვერპლის სტატუსს გაცემდა ადრე პოლიცია, სასამართლო, ან მსხვერპლის იდენტიფიცირების ჯგუფი, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციის ქვეშ იყო შექმნილი, თუმცა სტატუსი წარმოადგენდა გარკვეულწილად ბარიერს ბევრი მსხვერპლისთვის იმ კუთხით, რომ მათ შესაბამისი სახელმწიფო სერვისები მიეღოთ. ამიტომ გადაწყდა და ეს ასევე გრევიოს რეკომენდაციასაც წარმოადგენდა, რომ ყოფილიყო გაუქმებული ეს სტატუსი, რაც საბედნიეროდ დღეს უკვე განხორციელებულია. ასევე ამავე პერიოდში პარლამენტმა დაამტკიცა ორი მნიშვნელოვანი კონცეფცია, ეს არის გენდერული თანასწორობის კონცეფცია და ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კონცეფცია. ასევე დარწმუნებული ვარ იცით, რომ დაამტკიცა ადამიანის უფლებათა ეროვნული სტრატეგია 22-30 წლებისთვის, რომელშიც ცალკე თავად არის გამოყოფილი გენდერული თანასწორობის და ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხები. შემდეგ შარშან 28 დეკემბერს დავამტკიცეთ სტრატეგიის იმპლემენტაციის სამოქმედო გეგმა, სადაც ასევე დიდი ყურადღება ეთმობა გენდერული თანასწორობის საკითხებს და იმისთვის, რომ გვეჩვენებინა ევროკავშირისთვის პროგრესი მეცხრე პრიორიტეტის შესრულების მიმართულებით, აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელშიც ასევე პირადად მეც მონაწილეობდი. ჩვენ განვახორციელეთ ვიზიტი ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანაში იმისთვის, რომ უშუალოდ გაგვეზიარებინა ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას ვაკეთებთ და რა პროგრესი გვაქვს და საბედნიეროდ, ასე ვთქვათ, ჩაგვეთვალა შესრულებულად მოცემული პრიორიტეტი, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი გაკეთებულია და ამაზე უნდა გავჩერდეთ. რა თქმა უნდა, არსებობს გამოწვევები, ქალთა მიმართ ძალადობა კვლავ აქტუალურია, განსაკუთრებით დიდი გამოწვევა არის პრევენცია, ასევე გენდერული თანასწორობის კუთხითაც ჯერჯერობით არ ვართ იმ პოზიციაზე, რომ მუშაობა შევწყვიტოთ. ამიტომ კომისია გააგრძელებს მუშაობას პრიორიტეტულად მოცემულ საკითხებზე. ასე ვთქვათ, აპდეითის სახით მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შარშან კომისიის ეგიდის ქვეშ შეიქმნა ორი სამუშაო ფორმატი. პირველი სამუშაო ჯგუფი ეხება საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებას, ეს არის კონკრეტულად გრევიოს და სიდოს რეკომენდაციები და მეორე სამუშაო ჯგუფი შეიმუშავებს პრევენციის ძალადობის პრევენციის ერთიან სამოქმედო გეგმას, რისი ვალდებულებაც ჩვენ გვაქვს ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ჩართული იქნება სამოქალაქო სექტორიც, ამაში გვეხმარება პირველ რიგში გაეროს ქალთა ორგანიზაცია, რისთვისაც მადლობას ვუხდი. მიმდინარე წლის 22 იანვარს დამტკიცდა ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევების რეფერირების მექანიზმი, რომელიც განსაზღვრავს ამ სფეროში მოქმედი უწყებების კომპეტენციებს, მათი კოორდინაციის პრინციპებს ამტკიცებს და ეს დოკუმენტი შემუშავებული იქნა კომისიის კოორდინაციით, თემატური უწყებების ჩართულობით, UNFPA-ის დახმარებით და სამოქალაქო სექტორის აქტიური ჩართულობით.
თავს აღარ შეგაწყენთ, მოკლედ ამაზე საუბრით. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ გაეროს ქალთა ორგანიზაცია, ჩვენს პარტნიორებს, გვეხმარება ასევე გენდერული თანასწორობის გამტკიცების მიმართულებით გაეროს განვითარების პროგრამა, ასევე ევროპის საბჭო და იმედი გვაქვს, რომ ამ ერთობლივი ძალისხმევით კიდევ უფრო მეტი პროგრესი გვექნება გენდერული თანასწორობის მიმართულებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ელისო და ძალიან ცხადია ფოკუსი ძალადობაზე, იმიტომ რომ რეკომენდაცია უშუალოდ შეეხებოდა ევროკავშირის რეკომენდაცია ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვის ზომების გატარებას. ალბათ ძალიან საგულისხმოა ისიც, რომ უკვე სამომავლოდ უნდა ვისაუბროთ სხვა სფეროებში და სხვა მიმართულებებშიც, თქვა ძალადობა რჩება პრიორიტეტად, რა თქმა უნდა. მეინსტრიმინგზე ვთქვათ, როგორ შეიძლება რომ კომისიის როლი გაძლიერდეს ამ მიმართულებით, რომ გაფართოვდეს, ესე ვთქვათ, მისი დაფარვის არეალი მეინსტრიმინგის თვალსაზრისით. დიდი მადლობა თქვენი ინტერვენციისთვის. მინდა ქალბატონ იურატე იოცნუკიტეს მივმართო კითხვით, ევროკავშირის დელეგაციის პერსპექტივიდან რა არის შემდეგი ნაბიჯები, ანუ პრიორიტეტები საქართველოში გენდერული მეინსტრიმინგისთვის, ევროკავშირის გენდერული თანასწორობის სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ გენდერული თანასწორობის რეკომენდაცია გარკვეულად შესრულებულად ჩაითვალა. როგორ მივდივართ წინ? მადლობა. Thank you very much, and good morning, everyone. I thought that it's a bit symbolic that I sit in the middle of the panel speakers, so sort of midterm review, other terms that you use. And really thanks a lot for very informative and very useful presentations. Actually, part of the question was already answered by Dolly, like really almost, clear to go. So this coming back to symbolic, because Georgia becoming the candidate country is also a certain point of transformation, where with the accession process, we would not start anything from scratch. There were years and years of cooperation, of closer EU integration, of alignment even to EU acquis, this legislation that Dolly mentioned. And that kind of work will have to be quickly transformed to much more work. So if we spoke about alignment to EU acquis, we will speak about approximation, which makes a huge difference actually, because if alignment, if Georgia aligns to certain principles, to certain provisions, we were considering a great achievement. With approximation, we go way beyond legislation, which is full enforcement. With all the rules, procedures, institutions, but also the mentality behind all that. So I would also want to highlight the need for transformation of mentality, and I don't mean the society of Georgia, but also the institutions, the people who are there, including the EU delegation. Which was good, actually, Dolly, that you decided to comment. I would never say what you said about EU institutions, but it really has to. Like the way the EU delegation here in Georgia worked before candidate status and the way it should start working now as the candidate status is there is and should be different. It's like we also need to change our approach. So a few comments which came, I had my points to speak, but I think many of them were answered or some other issues raised. So there were 12 conditions. One of them was on gender equality. Actually, I take a bit of my personal pride that it was there. Yes, this condition was assessed as achieved, not because gender equality was achieved, but because Georgian authorities did something towards more gender equality during the very limited period of time.
while in some other areas, state institutions did less, way less, to be assessed, as there was some progress. So that condition met means that for that moment, the government, I would say, the state authorities demonstrated the commitment to pursue what they declared as a wish to be the EU member state, while in the other areas there was less. And it might be the reason why under 9 steps, gender equality as such is not highlighted, but definitely it is behind at least a few of those steps, and we will be looking at that together with the colleagues in Brussels when assessing the progress. But this is, speaking of gender equality, let's say, is a fairly small detail in the whole context of what needs to be done. And I would still do a little overview backwards. What we have been doing by now is that already in association agreement, there is on labor, actually, which will become the chapter 19, if I remember correctly, already 40 EU directives are listed, which Georgia committed to implement, and actually some of them, I cannot say fully implemented, but Georgia aligned to a certain extent. And that and we are actually contracting a training project which will further support the Ministry of Labour in the first place to further align to those directives. So this was sort of good work, and is good work going on, but it will have to be revised, and I think the work there will not stop even, and it will be not 40 directives, but way more. And one part of these directives is actually about gender equality, about all the maternity leaves, parental leave, equal pay for equal value work. Like, a few are already there, and they are not aligned to in Georgia. There is still a lot of work to do to even those few directives to implement here. So this answers a bit of Eva's question, like what about this legal framework and what is missing in Georgia? Definitely alignment and definitely approximation is not there on most, I would say. There is something what has been achieved, that something is important and great, but it's far, far from being there where EU member states should be. Besides, legislative work is also about differences in the, I don't know, development doesn't sound a good word, but sort of there is, I like the term development gap between EU member states and Georgia, and that needs to be addressed. So sometimes it's not about EU acquis, but about what needs to be done, that Georgia would not only be member state as such, but inside in the society, in the country, it would feel like it is. So there we really need to address the gaps beyond gender equality and have a much more inclusive society, better social protection, better working conditions, better access to women, men, other genders, to all possible services, and be protected by the state. So that huge work, again, started with EU. Okay, as Dolly mentioned, it's one of the fundamental, like, gender equality lays among the fundamental values, and it's definitely cross-cutting. So in some sectors more, in some less, but definitely gender-based violence, there was a long-standing cooperation, and we are still there for the work, together with UN Women and UNFPA. And that work should continue, of course. We are looking at and this is speaking about the future of our thinking of cooperation that we have, is to see how we could help more women to participate in labor markets, how expand the social protection so that all groups of society could participate, including women who are often, let's say when we speak about persons with disabilities, women are even less often in
like more often in poverty than men and have worse access to certain services, for example, healthcare, at least as far as I remember from some surveys and researches, than during the past years. So this also needs to be looked at. And we are planning as EU delegation, as EU, to work on all fronts, which again is another challenge, because it's a challenge for the government, for the state authorities, to really grasp the whole hugeness of the topic, but also for EU delegation as well. We will need to look everywhere. And of course, we cannot do everything at once. This is why there are such great experts as Dolly here today, to help us, to guide us what should be the overall process, but it's the work of ours to identify two things. And I think this is worth thinking. I also invite the civil society representatives to start thinking and looking at it from these 2 points. First of all, what would be the main priority now, where you would be ready to invest your efforts, and also we are thinking what, EU has also limited resources, so what would be the priority for us now, and where would be ready to invest money and efforts. For the government, the same question, and then when we meet, we align our priorities, we move forward from there. And the second question, who is ready? Who is ready? Because as Dolly rightly mentioned, there are like all institutions, all sectors involved. And some, let's say, ministries are more ready than the others. And with some ministries, we already had quite a lot of cooperation, for example, piloting gender-responsive budgeting, planning, or some other activities. Some expressed their interest in the framework of, we have a reform help desk, which was supporting the state authorities on certain topics, building their capacities on, let's say, gender impact assessment. So whoever is more ready, willing, and prepared to start the work, we will start with those. And of course, even though it might be challenging, we will do the work where it's really needed and most pressing now. So thanks and sorry for the long speech, but I'm ready to participate in further discussion. Thank you. დიდი მადლობა იურატ, განსაკუთრებით კომპლექსურობის აღნიშნისთვის ამ პროცესის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საზოგადოების მოლოდინების მართვის თვალსაზრისით, რომ ეს კანდიდატის სტატუსი მალე არ გადაითარგმნება დიდ, თქვათ, ნაბიჯებში, იმიტომ იმდენი საქმეა გასაკეთებელი, რომ არ დაიღალოს ხალხი ამ ტექნიკური ნაწილის, ესე ვთქვათ, თვალის მიდევნებით ასევე და იმის ხაზგასმისთვისაც, რომ გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით, ვთქვათ, ის უწყებები, რომლებიც უკვე წინ არიან, ასევე წინ იქნებიან მოლაპარაკებების პროცესშიც, როცა თავები გაიხსნება ამისთვის. დიდი მადლობა. ამ კუთხით ჩვენი შემდეგი მომხსენებელი არის ძალიან რელევანტური, ქალბატონ ირინასთან გადავალკითხვით, იმიტომ რომ საჯარო სამსახურის ბიურომ ნამდვილად დაამტკიცა არაერთი ზომით და ნაბიჯით, რაც გადადგა, რომ კარგად ესმის რა მნიშვნელობა აქვს გენდერულ მეინსტრიმინგს და მაინტერესებს თქვენი ხედვა სამომავლოდ, რას გეგმავთ, ანუ რა შედეგზე ხართ ახლა გასული და რას ფიქრობთ, როგორ წაწევს წინ ევროინტეგრაციის პროცესში ეს მეინსტრიმინგის ნაბიჯები, რაც თქვენ გადადგით. მადლობა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან მიხარია, რომ აქვს ამ საკითხებზე საუბრის შესაძლებლობა და განსხვავებით გიორგისგან არ მიხარია, რომ მარტო ქალები უსმენენ ამ საკითხს, იმიტომ რომ ჩვენი არაერთი განხორციელებული აქტივობის და შეფასების შედეგად დასტურდება, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში უფრო მეტად არიან ჩართული მაღალ დონეზე მამაკაცები და შესაბამისად სადაც ასეთ საკითხებზე მსჯელობთ, იქ მათი წარმომადგენლება ფიქრობთ ყოველ შემთხვევაში ჩვენ საჯარო სამსახურის ბიუროში, რომ ძალიან ღირებული იქნება. ამიტომ ჩვენ ამ საკითხზე ხშირად ვფიქრობთ. რაც შეეხება თამარ შეკითხვას, მე შევეცდები მოვუყვე საიდან დავიწყეთ და შეიძლება მომიწიოს საუბარი, რომ ბევრი რამე გავაკეთეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გონია, რომ ყველაფერი ძალიან კარგად არის, პირიქით, რაც უფრო ბევრ ნაბიჯს გავთ ამ მიმართულებით, მით უფრო ჩანს, რამდენად კომპლექსურია საკითხი და რამდენად კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ამ შემთხვევაში მხოლოდ საჯარო სამსახურზე მექნება საუბარი ბიუროს კომპეტენციის ფარგლებში.
რაც საკმაოდ საპასუხისმგებლოა, მაგრამ როგორც ჩემამდე მომხსენებლებმა ახსენეს, სექტორი გაცილებით დიდია და ბევრი გამოწვევა კოორდინირებულად არის წარსამართი. გენდერი რომ სტრატეგიულად მნიშვნელოვანია საჯარო სამსახურში, ჯერ კიდევ 2014 წელს, როდესაც კონცეფცია დამტკიცდა, მეათე მიმართულებად განისაზღვრა. რაც მიანიშნებდა იმაზე, რომ საჯარო სამსახურისთვის რეფორმირების და ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმისთვის გენდერი იქნებოდა მნიშვნელოვანი. და რაც გაკეთდა, იყო ის, რომ კანონმდებლობის ფარგლებში, რომელიც ევროკავშირის ასოცირების პაკეტის ნაწილი იყო, შეფასდა როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ექსპერტის მიერ, ყველგან იყო გათვალისწინებული თანასწორობის ელემენტი. ყველანაირი, მათ შორის ბუნებრივია გენდერული, ყველა კანონი, ყველა კანონქვემდებარე აქტი იყო შესაბამისობაში იმ პრინციპებთან, რომლისკენაც საქართველო ისწრაფვოდა. თუმცა მართებულად აღნიშნეთ ერთია კანონმდებლობაში, რაც იმ ეტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ვეთანხმები ჩემს კოლეგას ევროკავშირის დელეგაციიდან, რომ ერთდროულად ყველაფრის გაკეთება ვერ გამოდიოდა. მაგრამ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, რომ კანონმდებლობაში ასახული იყო თანასწორობის ელემენტები ყველა იმ მიმდინარე პროცესში, რომელიც საჯარო სამსახურში რეფორმის პროცესში ახალი იყო მაშინ. თუმცა, როდესაც რეალურად, რომ ვიხსენებ საჯარო სამსახურის ბიუროში, ჩვენ დავიწყეთ ამაზე ფიქრი, იყო 2020 წელი, როდესაც გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით ჩვენ გენდერული თანასწორობის აუდიტი ჩავატარეთ საჯარო სამსახურში, ჩვენივე ინიციატივით და თქვენი მხარდაჭერით, მაგრამ მიზანი იყო გაგვეგო რა შეგვიძლია რეალურად გავაკეთოთ, რას ვაკეთებთ, ისიც სწორად ვაკეთებთ თუ არა, მაგრამ რა როლი შეიძლება ამაზე მეტი ეთამაშა ბიუროს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იყო იმისთვის, რომ დიაგნოსტირება მომხდარიყო და ამის საფუძვლად ამ შედეგებს დაეფუძნა შემდგომ გენდერული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელიც სიდომაც დადებითად შეაფასა თავისი დასკვნების კონტექსტში, როგორც წინ გადადგმული ნაბიჯი. ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, ინსტიტუციური მექანიზმიც, რომელიც ამ კონტექსტში გაჩნდა თავის სამოქმედო გეგმასთან ერთად. თუმცა ამ აუდიტმა თავის იმ მაშინვე გამოაჩინა, რამდენად მეტი აქტივობა იყო განსახორციელებელი. ცოტა აქ გავჩერდები და პარალელურად ვიტყვი რა კეთდებოდა, იმიტომ რომ ნამდვილად ცნობიერების ამაღლება და არა მარტო კანონის დონეზე ცვლილებების გაწერა ძალიან მნიშვნელოვანი იყო საჯარო სამსახურში. ამიტომ ამ პროცესების პარალელურად საუბარი საჯარო მოხელეებთან გენდერზე მიმდინარეობდა. პროფესიული განვითარების კონტექსტში საბაზისო კურსის ნაწილად გენდერული მეინსტრიმინგი იყო გათვალისწინებული. დღეს მე მიხარია, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს ვისაუბროთ ონლაინ პლატფორმის შემუშავებაზე, გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით არაფორმალური სწავლების ქსელების გაჩენაზე საჯარო სამსახურში ქალებისათვის. ეს შეუძლებელი იქნებოდა თავის დროზე ეს ეტაპები რომ არ გაგვევლო. დღეს ამაზე საუბარი საჯარო სამსახურში დასაქმებულებისთვისაც ლოგიკურია, მათგანაც არის ინტერესი, იმიტომ რომ აღნიშნულ საკითხებზე ახლად მოსულ საჯარო მოხელეებს ვესაუბრებით, როგორც საჭიროება, როგორც მათი როლი, მოგეხსენებათ საბაზისო პროგრამები, როგორც მაღალი რანგის მენეჯერებს უტარდებათ, ასევე შემსრულებლებს, შესაბამისად მაღალი რანგის მენეჯერებთან უფრო მეტად ფოკუსირებული ვართ თვითონ რა შეუძლიათ ამ პროცესში, იმიტომ რომ ბიურო მიუხედავად მისი მაკოორდინირებელი როლისა, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებს მხოლოდ ამ საკითხების ასე საჯარო სამსახურის სექტორის ფარგლებში წაწიოს. სწორედ ამიტომ ამის შემდგომი ეტაპი იყო ერთ-ერთი, რომ ჩვენ შარშან განვახორციელეთ საჯარო სამსახურის კანონის გენდერული აუდიტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო, ვფიქრობთ, რომელმაც ორი მიმართულებით წარმოაჩინა გამოწვევა. დარწმუნებული ვარ, არაფერს ისეც არ ვიტყვი, რაც მოულოდნელი იქნება აუდიტორიისთვის, თუმცა მტკიცებულებებზე დაფუძნებული მიდგომა ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, ამიტომაც
აღნიშნულ ინტერაქციებს ძალიან დიდ ყურადღებას ვუთმობთ, იმიტომ რომ არა მხოლოდ შეგრძნებებით საუბარი შეგვეძლო, იმიტომ რომ ბიურო არის კოორდინაციაში ადამიანური რესურსების მართვის ერთეულებთან, ბუნებრივია სხვადასხვა ფორმატების ფარგლებში სამდივნოების წარმომადგენლებთან, ან საჯარო მმართველობის სტრატეგია იქნება, ადამიანის უფლებების სტრატეგია იქნება, SDG-ის ფარგლებში. გასაგებია, რომ ეს საკითხები ჩანს, თუმცა მნიშვნელოვანი იყო ჩვენ საქართველოში მტკიცებულებებზე დაფუძნებული მიდგომით ვცოდნოდა რა გამოწვევები შეიძლება იყოს. ორი საკითხი დასახელდა, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი. ერთი არის, რომ საჯარო სამსახურში ქალების მაღალ პოზიციებზე წარმომადგენლობა არის გამოწვევა და სტატისტიკური მონაცემებიც საჯარო სამსახურში ამ კუთხით მნიშვნელოვანია. პარალელურად 2017 წლიდან ჩვენ ვმუშაობთ, რომ მონაცემი იყოს საჯარო სამსახურში სტატისტიკური დროული და დეტალურად ჩაშლილი, ანუ არა მხოლოდ ქალი და კაცი საჯარო სამსახურში, არამედ რანგების მიხედვით, დეკრეტულ შვებულებებთან დაკავშირებით წელს მაგალითად პირველად გვექნება შესაძლებლობა, რომ ეს სტატისტიკა გამოვიტანოთ, კაცების დეკრეტული შვებულებების სარგებლობის სტატისტიკა, არ ვიცი, ბავშვის მოვლის გამოშვებულების სტატისტიკა. ბუნებრივია, საქართველოს საჯარო სამსახურში მონაცემების წარმოებაც ანუ ასე ვთქვათ, მოსაწესრიგებელი ამბავი იყო, დღეს და წელს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა უფრო დეტალური სტატისტიკა წარმოვადგინოთ, რაც ვფიქრობთ, რომ სამომავლო დისკუსიასაც გააჩენს, თუმცა გენდერულ აუდიტს რო დაუბრუნდეთ, ნამდვილად ერთ-ერთ ასე ვთქვათ გამოწვევად არის დასახელებული, რომ მაღალ პოზიციებზე არ არის მენეჯერების წარმომადგენლობა სათანადოდ უზრუნველყოფილი. ბოლო სტატისტიკით, რომელიც მე ხელთ მაქვს, საჯარო სამსახურში ზოგადად ბალანსი ნამდვილად არ არის პრობლემა და პირიქით ყველა მოხელეს თუ შევხედავთ 59% ქალია და 41-ია მამაკაცი. რაც არ არის პრობლემა, მაგრამ თუ კი ავალთ პირველ რანგზე, კი ხელმძღვანელ პოზიციებზე 35-ია მხოლოდ ქალი. საჯარო მოხელეს გულისხმობ, ბუნებრივია არა ასე ვთქვათ პოლიტიკურ თანამდებობის პირებს. შესაბამისად აქ ბევრი გვაქვს სამუშაო. ამიტომ ერთი ეს იყო პრობლემა და მეორე, რაც დასახელდა გენდერული აუდიტის შედეგად, ეს არის, რომ საჯარო სამსახური ნაკლებად არის გენდერულად მგრძნობიარე. ეს მოგეხსენება ძალიან ფართო ტერმინია, ბევრ საკითხებს მოიაზრებს, მათ შორის დეკრეტულ საკითხს, მათ შორის შვილის, ანუ ასე ვთქვათ, მოვლის საკითხებს, ამიტომ საკანონმდებლო ცვლილებების საჭიროებაც დავინახეთ ამ კუთხით და გვაქვს, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში, რომ ამ მიმართულებით შევეცადოთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში საკანონმდებლო ინიციატივებსაც დაუჭიროთ მხარი, თუმცა ნამდვილად ცნობიერების ამაღლებაც იქნება ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. ამ კუთხით ვახსენე ონლაინ კურსი, მექანიზმებს ვახსენებ და ამით დავასრულებ, გამიგრძელდა სიტყვა. ბიურო არის იმ 17-დან ერთ-ერთი, მე მგონი, საჯარო დაწესებულება, რომელსაც აქვს სექსუალური ანუ ვთქვათ, შევიწროების მექანიზმის ინსტრუმენტი დანერგილი და არის, მე მგონი, ერთადერთი, რომელსაც აქვს ოჯახის ძალადობის მსხვერპლთა დაცვის მექანიზმი დანერგილი საჯარო სამსახურში, რომელთაც მიმართებითაც ჩვენ რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ ცნობიერება ავამაღლოთ და საჭიროებაზე ვილაპარაკოთ სხვა საჯარო დაწესებულებებთან. დიდი მადლობა ამ კუთხით ჩვენს პარტნიორებს მხარდაჭერისთვის, ამ მიმართულებით ნამდვილად ვიზიარებ, რომ სექტორული მიდგომა და მიმართულებებით მიდგომა წავიდეთ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სადღაც ერთგან იყოს კონცენტრირებული. დიდი მადლობა ირინა, თქვენი გამოცდილება არის ძალიან ღირებული, იმიტომ რომ დემონსტრირება გააკეთეთ ღიაობის და ესე იგი ნება რომ შეხედოთ თქვენს შიდა პროცედურებს და პოლიტიკას და უნარებს და გააუმჯობესოთ აი მეინსტრიმინგის კუთხით. რაც არა მარტო თქვენი პოზიციონირების გამო აღირებული, რომ სხვა უწყებებისათვის ეს სამაგალითოა და გადამდებია და ვთქვათ გარკვეული სტანდარტის მიმცემი ხართ, ასევე აი თვითონ ეს ღიაობა და ეს мотиваცია ძალიან დასაფასებელია და იმედია, რომ ამ ევროკავშირის ანუ ესეთ აღნიშვნაც ევროკომისიის მხრიდან პროგრესის ამას ემსახურებოდა ნამდვილად. დიდი იმედი გვაქვს, რომ სხვა უწყებები მიბაძავენ, ესე ვთქვათ, ბიუროს და თქვენც აქტიურად მოუწოდებთ მათ, რომ ნაბიჯები გადადგან.
ბაიას მინდა ვთხოვო ბოლო გამომსვლელი და შემდეგ დისკუსიისთვის გავხსნით სივრცეს სამოქალაქო საზოგადოების თვალსაზრისით და თქვენი პერსპექტივიდან ფემინისტური ქალთა მოძრაობის პერსპექტივიდან თქვათ რა გამოწვევებს ხედავთ იმისთვის რომ გენდერული მეინსტრიმინგი ზოგადად გენდერულ თანასწორობაზე აქცენტი, პოლიტიკური ყურადღება, პრიორიტეტი იყოს თემა ევროინტეგრაციის პროცესში. რა გამოწვევებია და თქვათ როგორ შეიძლება რომ დაიძლიოს ასევე ეს გამოწვევები? მოგესალმებით. ზოგადად ძალიან მიხარია, რომ ეს პანელი საერთოდ შედგა და მადლობა IDFI-ს და ორგანიზატორებს ამისთვის, UNVM-ისაც ცხადია. და ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. ანუ, როდესაც თუნდაც მაღალი დონის კონფერენციები ტარდება ამა თუ იმ საკითხზე, ჩვენ იქ ცალკე გამოყოფილ საკითხს გენდერულ მეინსტრიმზე ან გენდერულ საკითხებზე ასე ვერ ვხედავთ ხოლმე. ამიტომ ზოგადად მე კი მესმის, რომ გენდერის საკითხს ჭირდება მეინსტრიმინგი და იდეაში და თეორიულად სწორედ ასე უნდა გადაწყდეს ის გენდერული უთანასწორობა, რაც ზოგადად მსოფლიოში არსებობს. მაგრამ მეორე მხრივ ის რომ არ გვაქვს ცალკე თავი, ის რომ არ გვაქვს ცალკე რეკომენდაცია, ის რომ არ გვაქვს ესე ცალკე დოკუმენტი ამ პროცესში, სინამდვილეში ძალიან ბევრ პრობლემებს გვიქმნის პრაქტიკაში. აი მაგალითად, ადრე მაგალითად, როდესაც იყო ეს ეგრეთ წოდებული მეცხრე რეკომენდაცია, ამაზე იმართებოდა შეხვედრები, ვიწვევდნენ, საუბრობდით ასე შემდეგ. ეხლა როდესაც ეს გამქრალია, ხელისუფლება მაგალითად არსად არ გვიწევს ქალთა საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს. ასევე საერთოდ ვერ ხედავთ ვერანაირ ახალ ინიციატივას აი ამ ეტაპზე, ამ დროს ინიციატივები მუშავდება აქტიურ დონეზე, ამ 9 ნაბიჯის შესრულებაზე, მაგრამ გაგონება არავის არ უნდა გენდერთან დაკავშირებული საკითხი. ევროკავშირზეც შემიძლია ვთქვა ის, რომ მაგალითად, როდესაც ევროკავშირი ატარებს შეხვედრას, სად გვეძახიან ქალებს? მხოლოდ მოწყვლად ჯგუფებში. მეტი არსად. ანუ სხვა რეფორმებზე რომიდის ლაპარაკი, იქ არავინ არ არის ადამიანი, რომელიც იტყვის ამ რეფორმებში გენდერი სად არის, ამ რეფორმას რა გავლენა ექნება ქალებზე, არის თუ არა ეს საკმარისად გენდერულად მგრძნობიარე რეფორმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც საჭიროა. ამიტომ ეს ცალკე საკითხის არ ქონა სინამდვილეში ჩვენ არ გვეხმარება რომ ეს საკითხი წავწიოთ. აქ ასევე აღინიშნა მაგალითად დირექტივების არსებობა. ეხლა დირექტივები, რამდენიმე დირექტივა საქართველოსთვის სავალდებულო არის ასოცირებას რო ხელი მოვაწერეთ, იმ მათ შორის ითქვა გენდერული თანასწორობა, დასაქმების ადგილზე შრომით ურთიერთობებში, მშობლობასთან, დედობასთან დაკავშირებული. მე პირადად შეფასებული მაქვს ამ დირექტივების იმპლემენტაცია სხვადასხვა ეტაპზე და მინდა გითხრათ, რომ ეს არის შეუსრულებელი დირექტივები. ანუ მიუხედავად იმისა, რომ იწერება პოლიტიკის დოკუმენტი, კონკრეტული რეკომენდაციები, რიგ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან რაღაც საკანონმდებლო წინადადებებიც, მაგრამ ეს არ არის საინტერესო საკითხი, გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვის. უფრო მეცაც გეტყვით, თუ საქართველოში რამე გაკეთებულა ამ მიმართულებით, ისეთი ცოტა მტკივნეული სერიოზული რეფორმები, რაც გატარებულა გენდერთან დაკავშირებით და გენდერული მეინსტრიმინგი არ არის ხოლმე, ასე ვთქვათ, სექსი ტოპიკი, რომელზეც შეიძლება დიდი პოლიტიკური დებატი, ანუ ეს არაფერს არ აინტერესებს რაღაცნაირად ისეთ თემა, ცოტა სხვა საკითხები აინტერესებს ხოლმე და ქალთა მოძრაობაც იძულებული ვართ, რომ აი ამ რაღაცნაირად ამ ტენდენციას გამოვეხმაუროთ, აი, მაგალითად ფემიციდის საკითხი არის უფრო ისეთი, რომელიც ხალხს ადარდებს, შეიძლება სექსუალური შევიწროების საკითხი ჩვენ მოვახერხეთ, რომ აგვეტანა მაღალ დონეზე, რამდენიმე წელი აქტიურად ვლაპარაკობთ გაუპატიურების დეფინიციის ნაკლებობაზე, თუმცა ჯერ ვერ მივაღწიეთ ამ შედეგს, მაგრამ აი რაღაც საკითხები, სადაც შედეგი მივაღწიეთ, დიდწილად გამოწვეული არა დირექტივების ან კანონმდებლობის ან საერთაშორისო რეკომენდაციების მიერ, არამედ იმასთან დაკავშირებით, რა ხდება ქვეყნის შიგნით, აქ ქალთა მოძრაობა და ქალთა მოძრაობაში მოვიაზრებ ყველა ორგანიზაციას და ყველა აქტორს და აქტივისტს, რა საკითხს
არის, ასე ვთქვათ, ჩაბღაუჭებული კბილებით, აი კოტა იყო ასეთი. 6 წელი ვმუშაობდით ამაზე და ანუ რა გააქვს მართლა რქებით. აი რა საკითხი გააქვს რქებით. გენდერული მეინსტრიმინგი არ არის თავისი არსით ასეთი გასატანი საკითხი. და სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ სხვანაირი მუშაობა არის საჭირო და სხვანაირად არის საკითხის დაყენება საჭირო ევროკავშირის მხრიდანაც კი, თორემ სახელმწიფოს მხრიდან რაღაც მომენტში მე მესმის იმდენი რამე აქვს გასაკეთებელი. იმდენი რამე აქვს გასაკეთებელი, რომ ამას დაუახლოვდნენ, რომ აი გენდერი მართლა ორ რაღაცას რო გააკეთებენ, ნუ აი ესეც გვეყო. დღესაც არის აი ეს სიტუაცია და ერთ რაღაცას ვიტყვი და ამით გავჩერდები და მე უკვე დებატების ფორმატში შეგვიძლია სხვა საკითხებს შევეხოთ. ნუ ეს არის ცოდნები. ჩვენ არ გვაქვს შესაბამისი ცოდნა ამ ქვეყანაში. არც უნივერსიტეტებში ისწავლება წესიერად ერთი ფაკულტეტია და ორი სტუდენტი ყავს ხოლმე წელიწადში. რაც შეეხება ხა გენდერული ფოკალ პოინტების ყოლას თითქოს მივაღწიეთ, მაგრამ ვინ არის ამ პოზიციებზე დანიშნული რომ ნახოთ? არანაირად ამ ხახმა არაფერი არც ადრე უსწავლია გენდერზე. როგორც წესი ადგეს და ვიღაცა უკვე არსებულ ადამიანს მიამაგრეს ეს სტატუსიც, რომელიც სხვა რამეს აკეთებდა და ეხლა სხვა რამეს აკეთებს. ამიტომ შეიძლება რაღაც თითქოს ესე ჩანდეს ფურცელზე, რომ აი მუნიციპალიტეტებში არსებობს სამოქმედო გეგმები. მე შევისწავლე, ჯერ ომბუდსმენი მაგააკეთა მშვენიერი ანგარიში ამაზე, მე თავადაც მიმუშავე. ეს არის კოპი-პეისტით გაკეთებული, საერთოდ ის რომ ზოგი მაღალმთიანია, ზოგი ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულია, ზოგს საერთოდ რაღაცა აი სრულიად განსხვავებული მუნიციპალიტეტები არსებობენ. ყველა მათ სამოქმედო გეგმა არის აი კოპი-პეისტი, აი რომ წაიკითხოთ, მიხვდებით, რომ ერთი დოკუმენტიდან იხმება და უბრალოდ გადმოიტანს. აი ესე შესრულებული გენდერული მეინსტრიმინგი, ესე შესრულებული გენდერული ფოკალ პოინტები და ექსემპლენები არსად არ მიგვიყვანს და მე არ მინდა რომ ხო ვინმე თავის მოტყუების რეჟიმში ვიყოთ აქ ან საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ან ექსპერტები ან სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები ჩვენ ყველამ ვიცით რომ ეს პრობლემები არსებობს. ამიტომ ვამბობ რომ რაღაც უფრო კონკრეტული და ქმედითი არის საჭირო მათ შორის ევროკავშირის მხრიდანაც, იმიტომ რომ მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლება შეეცდება ყველაფერში გენდერის საკითხის გამოკვეთა, ცოდნაც არ აქვს, აი სურვილი რომ მქონდეს, ცოდნა არ აქვს. ამიტომ უფრო მეტს ვფიქრობ, უფრო მეტის გაკეთება და უფრო უკეთესად უნდა მოიფიქროს. დიჯინიერი იქნება ეს თუ ჩვენი საელჩო თუ სხვა ნებისმიერი უწყება, აი რაღაც უფრო კონკრეტული და ქმედითი უნდა შემოგთავაზოს და ჩვენც ვეცდებით ცხადია რომ ყველაფერში მონაწილეობა მივიღოთ არასამთავრობო სექტორმა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბაია. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები დაისვა ბაიას მხრიდან. აღარ შეგაწყენთ ჩემი შეჯამებით, იმიტომ რომ ცოტა დრო გვჩება, მინდა რომ დისკუსიისთვის გქონდეს. გისმენთ, დიახ, ძალიან. დილამშვიდობის მეგობრებო, დიდი მადლობა ვაჟა და თვაშვილი, საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი საქართველოს. მე მექნება კითხვა ალბათ უფრო ქალბატონ ბაიასთან. ჩვენ ვიცით რომ მუნიციპალიტეტის ბაზებზე არსებობს ქალთა ოთახები, ეგრეთ წოდებული ქალთა ოთახები. ნუ ყველგან შეიძლება არა, მაგრამ კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში არის. თქვენი აზრით ამდენად ქმედითი არის ეს ოთახები და რამდენად ფიქრობთ და რამდენად გითანამშრომლიათ ამ ოთახებთან, თუნდაც კონკრეტული ინიციატივების ფარგლებში. დიდი მადლობა. კიდევ ხომ არ არის შევაგროვებთ, რომ მე ერთიანად ვისაც მიემართება უპასუხოს. პრინციპში მე კითხვა არ მაქვს, თუმცა მაქვს. თუ შეიძლება მე დავამატებ, ნინო ცოცხლიძე IDF-ი. უბრალოდ მინდა ერთი კომენტარი გავაკეთო. ბაია თქვენც აღნიშნეთ სამოქმედო გეგმები, ელისა თქვენც აღნიშნეთ, რომ გვაქვს დამტკიცებული რამოდენიმე სამოქმედო გეგმა, ადამიანის უფლებათა სტრატეგია და ევროკავშირის პერსპექტივაც მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით მონიტორინგის მექანიზმის არსებობა. ერთია ჩვენ ვქმნით სამოქმედო გეგმას ამით ვამაყობთ, რომ ჩვენ გეგმა დავამტკიცეთ, ჩვენ დავამტკიცეთ ადამიანის უფლებათა სტრატეგია, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია დროული მონიტორინგი გახორციელდეს ჩვენი გეგმების და ამ მონიტორინგში იყოს ჩართული
ყველა დაინტერესებული მხარე, იმიტომ რომ დროულად აღმოვაჩინოთ ის გეფები, ჩავარდნები, რაც გვაქვს და სანამ სამოქმედო გეგმის, ასე ვთქვათ, ვადა ამოიწურება და ამის შეფასება დაგჭირდება, იქამდე ჩვენ გვქონდეს რეალურად აი რაში გვაქვს ჩავარდნა. ამ მიმართულებით საინტერესო იქნებოდა ჩვენთვის ძალიან თქვენი პოზიციის მოსმენა, როგორ გესახებათ მონიტორინგის პროცესი და პრინციპში ეს კომენტარი მინდა და გამეკეთებია მონიტორინგთან დაკავშირებით და აღმოჩნდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა. დიდი მადლობა. დავიწყოთ ოთახებით მაშინ და მონიტორინგზე ვისაც სურვილი აქვს გამოეხმაუროთ. თვითონ ოთახის იდეა ცხადია მომწონს, მაგრამ პრაქტიკაში არის ხოლმე ის პრობლემა, რომ ეს ოთახები შინაარსით დატვირთული არ არის. და არ აქვთ ხოლმე კონკრეტული გეგმა, რომ აი ამ ოთახში რა როგორანაირად უნდა გაკეთდეს. ჩვენ გვქონია თანამშრომლობა და გვქონია შეთავაზებები და წარმატებული შემთხვევებიც გვქონია, რომ გამოგვიყენებია ეს ოთახები სხვადასხვა ღონისძიებების გასაკეთებლად, მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს ყველაზე მეტად მუნიციპალიტეტში. მუნიციპალიტეტში ძალიან ძნელია ნახოს საბოლოოდ რეალურად გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი და რიგითი ადამიანები, ვინც ქვემო დონეზე მუშაობენ, მაგალითად გენდერის ფოკალ პოინტები, ვისთანაც პირველი გადიხარ საკომუნიკაციოდ, არ არის გადაწყვეტილების მიმღები პირი. შეიძლება ძალიან მოსწონდეს ინიციატივა, უნდოდეს ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ ამბობს, რომ უნდა მიიღოს ნებართვა და რო ჩაეკითხები, ან მერი შეიძლება იყოს ესეთი, ან თუ დავუშვათ მერს შეიძლება რომ მით უმეტეს თქვენ იცით რომ სულ კაცი მერები ყავს ჩვენ რომ შეიძლება გაგება და მგრძნობელობა ნული კონდეს ამ საკითხების და ანუ ეს ანუ იდეაში შეიძლება მხოლოდ გუბერნატორების აზრი აინტერესებდეთ ხოლმე მათ და პირდაპირ ბმა არც მაგალითად გენდერული თანასწორობის საბჭოსთან პარლამენტში არ აქვთ ამ მუნიციპალიტეტში არსებულ უწყებებს და აი ადვოკატირებაც ძალიან ძნელია. გუბერნატორები საქართველოში არიან საერთოდ მიუღწეველი ადამიანები, ანუ ვერ შეხვდები გუბერნატორს. ყველას შეხვდები, მინისტრს შეხვდები, პრემიერ-მინისტრს შეხვდები, გუბერნატორს ვერ შეხვდები საქართველოში. ისეთ რა ხალხია, რასაკეთებს ძალიან გაუგებარია და აი ამ სისტემაში როცა არის შესაძლებლობა რომ ოთახები ჭკვიანურად იყოს გამოყენებული მათთან თანამშრომლობა საკმაოდ ძნელია და ამაზე ადვოკატირება და პასუხისმგებელ პირზე გასვლაც კი ძნელია. რაც შეეხება მეორე შეკითხვას სამოქმედო გეგმის მონიტორინგთან დაკავშირებით 2009 წლიდან ან ვწერდი ამ გეგმებს ან მას ანგარიშებს წერდი ან ვამონიტორინგებ და ყველა ვიცი პრობლემა არ არის ჩვენ გვქონია ძალიან იმდენად ამბიციური გეგმები მინახავს რომ აი გაოცებული როგორ აპირებს საერთოდ სახელმწიფო ამ გეგმით საერთოდ ანუ რაღაც წარმოუდგენლად ამბიციური გეგმები მინახავს და მინახავს ასევე ცუდი გეგმები არაფერი წესიერში გინით რო არ წერია გარდა ტრეინინგების და ისიც რომ UN Women-მა ან ვიღაც ჩაატაროს ის ტრეინინგებიც მაგრამ რაც ყველაზე მეტად გვაკლია არის ის რომ არ კეთდება ანალიზი აი წინა სამოქმედო გეგმაში რაც არ გაკეთდა რატო არ გაკეთდა და ახალი სამოქმედო გეგმა ამას როგორ პასუხობს ეს არის დაკარგული ხალხო ყველა სამოქმედო გეგმა იწერება თითქოს ეს არის პირველი და კაცი შვილი არ აანალიზებს ბოლოს რა გაკეთდა ან რა ვერ გაკეთდა და რა ვუშველოთ ამას და ნუ ბოლო ტენდენცია არის სრულიად შემასფოთებელი როცა ორ დღეში ამტკიცებენ ამ გეგმებს ისე რომ საერთოდ არავის აზრს აღარ ითვალისწინებენ და რეალური დებატები და განხილვაც კი არ ხდება. ეს ბოლოდ ყველაზე შემაშფოთებელი ტენდენცია. ხომ არ სურთ პანელის წევრებს რომ გამოეხმარონ? So speaking of the plans, I will use the opportunity to go beyond the question, of course. I think, and my opinion is based on the opinion of a number of gender experts I've been speaking to about gender equality in Georgia during my years here. And actually, gender equality in Georgia in terms of, like, from the government side is not well placed in the first place. It being put under human rights umbrella is actually not very beneficial to the country, I would say. Of course, gender-based violence and domestic violence and women, peace and security agenda are extremely important and relevant for Georgia
and a lot has been done, a lot needs to be done, and that is natural, sort of more logical place under human rights. But when we speak about economic development of the country, or the actual gender equality, to which Dole gave us a little glimpse, like about the future of EU membership, it's not human rights. Of course, human rights is the basis for everything. We need to do and work and make it be there. But I think the ambition is much more. It's that all people of the country contribute to its well-being, and all people are sort of equally protected. And one of the groups we speak are men and women, for example. So this is one thing I wanted to highlight. So, okay, there is a strategy, there are action plans, and when we speak about action plans, more to it, there are 3 of them. Yeah, it's on human rights overall. So that means, again, this economic aspect and in general equality, like everything what is beyond human rights is put in the Human Rights Action Plan. And then there is this gender-based violence, domestic violence related, and women, peace and security agenda. EU has been supporting the development of these action plans with the hands of UN Women also, and more hands were there. It was maybe a good solution at certain point in time when Georgia decided that gender equality is important, ratifying Istanbul Convention. This is about human rights. It was okay, but I think it's time to change the approach, and already the parliament gives the signal with this concept on women's economic empowerment. But if we look at the government level, like where is women's economic empowerment? It's everywhere, and it's a little bit nowhere. Of course, it's reflected in the various strategies. It's written somewhere, but next step is institutions. And we had, which was a great news, appointed advisor to the Prime Minister on human rights and gender equality. But that was sort of one-man show. It still sort of is for gender issues, not mentioning that that part of the title was dropped, as you all know. So speaking of the institutional framework, even speaking about the government, like ministries and central government, it's not really there de facto. Of course, we were ready to support, and we had some technical assistance to support the government in this capacity building, and now we still have, because it's everywhere. But we see a really lack of a good coordination at the government level to start with. Parliament is important, but government is more important, and there it's missing. And then when we speak of the regions, how can we expect to have something really systematically happening in the regions when we don't have it at the central level? It is happening, and mostly, in my opinion, I might be wrong, sorry, because of the push from the donors and from the international community, and fueling it as well. Not only pushing, but putting the money in there. But some initiatives are there, definitely, but there is no this system in place, no really like willingness, because you need to have the commitment, interest, and put the resources, first of all, from the state side, and then donors should be supporting those initiatives, but not driving it. And when we look at this context, monitoring of the action plans is so not there.
Actually, it's a bit hysterical, sad, yeah, ironic. I don't know. Yeah, it doesn't mean that we don't need to do anything. And I think on the EU side also there have been efforts, and they are still there when we have civil society projects. It's really there behind the topics sometimes as the first topics is to strengthen the capacities of the civil society organizations themselves, but also support their participation in policy dialogue so that they pick up the topics and they follow, at least on the gender ones. And there are other frameworks beyond that where I'm not maybe that much of an expert, but definitely the wish to support civil society's participation, open dialogue and so on is there. But the ownership of it should be on the state side and on the government side. So of course we are pushing, but I think it would be more interesting if our colleague on my right could also give a bit of a comment. Still admitting that the formal framework is there, it is happening, it's not a zero thing, but I think others here think it could be more. მადლობა, დიდი მადლობა. უფრო პროაქტიული კოორდინაციისა და პროაქტიული ჩართულობის და რაღაცა ახორციელების მექანიზმებზე იყო საუბარი, მათ შორის სამთავრობო სტრუქტურების მხრიდან. მე მინდა პანელის წევრებს მივცე საშუალება, იმიტომ რომ მივახციეთ ჩვენს დროით ლიმიტს. თამარ, უკაცრავად, Zoom-შია ერთი შეკითხვა და რომ დავსვათ. ბატონო? Zoom-შია ერთი შეკითხვა და ამოვიკითხავ თუ შეიძლება. ბატონო, უბრალოდ კარგით. ქალბატონელისასთან არის ეს მცირე კითხვა. იულია ხარაშვილს აინტერესებს უკვე დაიწყო თუ არა მუშაობა ახალ სამოქმედო გეგმაზე ქალები მშვიდობა უსაფრთხოება 13-25 გულისხმობენ და რომ უპასუხოთ. დიახ, მოგახსენებთ, არა, ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ არის დაწყებული, თუმცა როგორც იცით, გეგმის ვადა, ასე ვთქვათ, მოქმედების ვადა იწურება 2024 წელს. რის შედეგადაც შედგება მონიტორინგის ანგარიში, განხორციელებული ღონისძიებების შესახებ და ვფიქრობ უკვე მალე პარალელურად დავიწყებთ მუშაობა შემდეგ ანალოგიურ სამოქმედო გეგმაზე, იმიტომ რომ უკვე თუ არ ვთქვი 10 წელია, რაც 13-25-ის სამოქმედო გეგმა მტკიცდება ისევე როგორც ქალთა მიმართ ძალადობას და ბრძოლის სამოქმედო გეგმა. რაც შეეხება მონიტორინგს და კომენტარებს იმის შესახებ, რომ არ არის ეფექტიანი მონიტორინგი, მაგაზე ვერ დაგეთანხმებით. იცით, რომ ჩვენი დეპარტამენტი ახდენს, კრეებს ინფორმაციას ყველა უწყებიდან იმის შესახებ, თუ რა შესრულდა, აკეთებს ამის ანალიზს და როდესაც იწერება შემდგომი გეგმა ყოველთვის ეს ანალიზი არის როგორც წესი შესავლის ნაწილში და გარკვეული მიმოხილვა არის იმასთან დაკავშირებით, რა გაკეთა ეს მათ შორის 629 დადგენილების ვალდებულებაც გახლავთ. შესაბამისად, ამ კუთხით ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით, რომ არ ხდება ანალიზი იმისა წინა სამოქმედო გეგმებით, რა შესრულდა და თუმცა მე უფრო ინკლუზიურობა ვიგულისხმენ, რამდენად მასშტაბურად გავდივართ stakeholder-ებზე, უფრო ჩემი აქცენტი ეს იყო 629-ით გვაქვს ვადები, რომ დროულად მოხდეს და შეძლებს ისაკვარად ყველა საჯარო უწყება ცდილობს რომ მოერგოს ამ ვადებს, თუმცა მეტნაკლებად, მაგრამ უფრო მეტად აი stakeholder-ებზე გასვლა იყო ჩემი მთავარი მესიჯი, ანუ არა მხოლოდ ადამიანის უფლებათა კომიტეტთან, ზოგადად ნებისმიერ სტრატეგიასთან დაკავშირებით. კი ბატონო, აქტიურად იყო სამოქალაქო სექტორის ჩართული იგივე 13-25 სამოქმედო გეგმის როგორც შემუშავებაში, ასევე შემდგომში იმპლემენტაციაშიც. და საერთოდ, როდესაც ეს გეგმები მუშავდებოდა, დავეყრდენით, ხშირ შემთხვევაში ვეყრდნობოდით იმ კვლევებს, რომლებიც რეალურად მათ მიერვე განხორციელდა, იმიტომ რომ მათ აქვთ უშუალოდ ამ grassroot ორგანიზაციებს კონტაქტი ადგილობრივ მოსახლეობასთან, მოისმინეთ მათი აზრიც, გვეცადეთ რომ მაქსიმალურად გაგვეთვალისწინებინა ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებიც, რომ ეს შემდგომში სამოქმედო გეგმებში აგვესახა. რაც შეეხება გენდერული თანასწორობის ნაწილს, მინდა გითხრათ, რომ იგივე ადამიანის უფლებათა სამოქმედო გეგმაშიც და ადამიანის უფლების სტრატეგიაშიც ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსხვილი მიმართულება. კი სტრატეგიას აქვს თავისი გამოწვევები და
იყო კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული რა თქვა ჯგუფების ინტერესების შესაბამისად არ იყო ასახული, მაგრამ ამას ნამდვილად ვერ უიტყვით გენდერული თანასწორობის და ქალთა უფლებების დაცვის მიმართულებაზე. თუმცა იმაშიც დაგეთანხმებით, რომ არის სფეროები, სადაც უფრო მეტი ძალისხმევა გვმართებს და ნამდვილად ეხლა ყველაზე დიდი ფოკუსი არის ძალადობასთან ბრძოლაზე გაკეთებული, მაშინ როცა ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც გვინდა რომ კიდევ უფრო გავააქტიუროთ, ეს არის ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რაც თავის მხრივ ძალადობის პრევენციასაც მოახდენს ამომავლად. იცი რომ ეს იყო ჩემი კომენტარი. ძალიან დიდი მადლობა. Yes, briefly. I know the time is ending, but I realized I sounded too harsh actually, so I wanted to rehabilitate it a little bit. Why I was saying the monitoring is not really there, I meant mostly the lack of the capacities. Because to make a really participatory monitoring process, you need people and competence, you know, and the capacity to like do it, the resources also. And it's just not there and this is, how to say, it's a big political decision, it's a big commitment to really strengthen and make the institution capable to steer those processes. So I would say what is happening in Georgia, it's called we do what we can. We do a lot, we do like really stretch to the maximum, and I know really committed people there, but this is how it is, this is the limit. მადლობა იურატე, მინდა გამოვეხმაურო იურატეს წინა გამოსვლას ნამდვილად სწორი შენიშვნაა ის, რომ გენდერული თანასწორობის დღის წესრიგი უფრო მეტია ვიდრე ადამიანის უფლებების დღის წესრიგი. აუცილებლად ჩვენ გეთანხმებით ამაში, ყველა ვინც განვითარებაზე მუშაობთ, იმიტომ რომ მარტო ადამიანის უფლებების ჭრილში ამ საკითხების შეტანა ბევრ სხვა განვითარების დღის წესრიგის საკითხებს უკან ხევს და ვერ ვახდენთ სათანადო რეაგირებას. და ეს არის თემა, რაზეც ღირს მსჯელობა. თქვათ, სად შეიძლება სხვანაირად აისახოს ეს საკითხები, რაც მცდება ადამიანის უფლებების დღის წესრიგს. ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით და ასევე გეთანხმებით იმაში, რომ არ შეიძლება ამდენი 10 წლეულის მერეც კიდევ გენდერული თანასწორობის საკითხები იყოს მხოლოდ და იმიტომ დღის წესრიგში, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ლობირებენ ამას. აი, უფრო დიდი ownership-ი, დიდი თქვათ რაღაცა ღიაობა ამ თემებისადმი, როგორც არაერთ სტრუქტურას აქვს და უწყებას აქვს, სასურველია, რომ იყოს უფრო მეტ სტრუქტურაში, მთავრობის ადმინისტრაციაში და უბრალოდ ამას ჩვენ ვიზიარებთ ამ გულის ტკივილს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ პარტნიორი და მხარდამჭერი და არა მხოლოდ ლობისტი ამ დღის წესრიგის. ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადავუხადო, ბოდიშს გიხდით ცოტა გაგვიგრძელდა 5 წუთით, ხომ არავის სურს კიდევ პანელის წევრებიდან რამის თქმა, მაშინ რო აღარ დასვენება რო არ მოვიპაროთ, დიდი მადლობა და გავაგრძელოთ არაფორმალურ